Тарадор იქნება სტიჩი შედადები უახლოეს მომავალში სპეციალისტების აზრით მთლიან შიდა პროდუქტში სოფლის მეურნეობის წილი მნიშვნელოვნად შემცირდება. Რახეთის სტიჩია მხილბოსნეულის ფასე უკვე თბილისში იმოქმედა პომიდორისა და ატამზე ფასების საშუალოდ 20-30 თეთრით დაიზარდა. Ჯერჯერობით ცვლილება საზამთროსთან ეს არ შეხებია, თუმცა სპეციალისტები ახლო მომავალში ფასების ზრდას კიდევ ველოდებიან. Კიდევ ერთი საფრთხე, რომელზეც აგრარიკოსები საუბრობენ, ხორბლის ნათესებს ეხება, რომელიც შესაძლო წვიმების გამო ჩაწვეს და მისი აღება გართულდეს, რაც ამომავლოდ პურის ფასეც აისახება. Კახეთის შემდეგ ხილბოსნეულზე ფასი უკვე თბილისშიც გაიზარდა. სტიქიამ ჯერჯერობით რამდენიმე პროდუქტის ღირებულებაზე იმოქმედა. Თუ შარშა სოფლის მეურნეობის წილი მთლიანი შიდა პროდუქტის წარმოებაში იყო 8.3%, აი ამ დღევანდელი, აი ამ წამინდელი მდგომარეობით იგი ალბათ საუკეთესო პირობებში 4.5 მაქსიმუმ 5%-ის ფარგლებში იქნება. აგრარიკოსი პაატა კოღუაშვილის პროგნოზით ზიანი, რომელიც წელს ხილბოსნეულსა და ვაზ სტიქის შედეგად მიადგა, იმდენად დიდია, რომ მის შედეგებს საქართველოს მოსახლეობა მომავალ წელსაც იგრძნობს. Თუ გავგზავნდებით ვთქვათ ისეთ საბიტუმო ბაზარზეც კი, როგორიც ნავთლუღია და სპეციალურად ვიყავი დღეს იქ, ფასები გაზრდილია. Რაღიდა და რა? 70 ვიღებთ და ლავი 30 ვყიდით. ეს რამდენი ხანია? აი 2 დღეა, რას დაისვენთ? კახეთი იმისთვის. Помидорს დღესდღეობით 80 თეთრი რომ ადეს, 2 და 3 დღის წინ შეიძლება და 50 თეთრად შეყიდა. დათმის ფასი ასაღები ლარი. მანამდე იყო 40-50. პირველი შემცირდა, შემცირდა ძალიან. როგორც ბაზრობაზე გვითხრეს, ფასის მატება ძირითადად ორ პროდუქტს, პამიდორს და ატამს შეეხო. ჯერჯერობით უცვლელია ნესვის და საზამთროს ღირებულება, თუმცა ფასის ზრდა ახლო მომავალში ბახჩეულზე ცელოდებიან. გაზირება უკვე საგრძნობია მაღაზიებშიც. სპეციალისტები შიშობენ, რომ ხილბოსნეულის დეფიციტის გარდა ქართულ ბაზარზე ხორბლის წილიც მნიშვნელოვნად შემცირდება, რაც ახლო მომავალში პურზე ფასის ზრდას გამოიწვევს. ალაობის პერიოდია და ის შეიძლება ამ წვიმებისაგან და ამ სტიქიებისაგან დაწვეს, ჩაწვეს. ეს იმას ნიშნავს, რომ კომბაინი მას ვერ აიღებს. ოფიციალური სტატისტიკით მთლიან შიდა პროდუქტში სოფლის მეურნეობის წილი წინა წლებთან შედარებით ჩარშანად შემცირდა. თუმცა სპეციალისტების განმარტებით ზარალი, რომელიც ქვეყანას წელს მიადგა, გაცილებით დიდია.